მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მეუბრალოთ. ჯერთადათი ამ ჩფლეზე დღე ჩვენ გადავიღებთ დამალე ბლოკებს ჩემს მეგობრებთან გიორგისთან და ანდრიასთან ერთად. მესალმეთ ხალხს. მოგესალმებით მეგობრებო. გამარჯობა, გამარჯობა. მოკლედ, გვექნება აი ესეთი ბლოკები, წერაქვები და ელექსირები, უნდა დამალოთ ბლოკები. 30 ბლოკი უნდა დამალოთ, 30 ბლოკის დასამალად დრო გვაქვს 3 წუთი. ნახოთ ამდენად ჩავეტევით. თუ ამ 3 წუთში ჩვენ ვერ მოვაცარეთ დამალვა, მაშინ უნდა მივყაროთ იმ ადგილას, როდესაც დრო დაგვიმთავრდება და სადაც გავჩერდებით. მოკლედ 3 წუთი გვექნება დადგმაშიც, ამ დამალვაშიც და 3 წუთი პოვნაშიც. ახლა კი შევუდგეთ თამაშს და ავიღოთ ჩვენ ჩვენი ელექსირები და ბლოკები. ჩემია ლურჯი. აი ესე. და ნელ-ნელა დავიწყოთ დალევაც. ძალიან რთული იქნება 3 წუთში დამალვა, მაგრამ ხო. დავიწყოთ 3 2 1 წავიდა, შევუდექით ჩვენ საქმეს. წამოვიდეთ აქეთ ამ მხარეს. აქ ვიღაცამ დამარტყა სამწუხაროდ და მომშორდი. კარგი, წავიდეთ აქეთ. რაღაც ისეთი ადგილები გვინდა, რომ ბლოკები ვერ გვინახონ, მაგრამ თან სწრაფად უნდა დავმალოთ, ასე რომ ძალიან რთული მესია გვაკისრია. წავიდეთ აქით. მივიდეთ იქით. ნუ ცალკე დგას რაღაცა და არ მგონია აქ ვინმე მოვიდეს. იმედია ჩემი ნათქვამი არ გაგიდონიათ. აი ასე. ოჰო. გაიპოვა ეგეთი ადგილი. კი, მართლა კაი ადგილი ვნახე. ნუ, ლურჯი უნდა დამალო წყალში, მაგრამ მე წყალში არ მალო. დრო მართალია წუთი და 50 დაგვრჩა, მაგრამ მე დავმალე უკვე. დავმალე უკვე. ასე რომ მე დავიწყებ. კი, რა თქმა უნდა მაგას ვეზამ, ჩემი ტაქტიკა. ნახოთ, სად ამალავთ ახლა ბლოკებს. აი ასე. ნუ, რაც მთავარია, ადგილები ვნახოთ, სადაც მალავენ ახლა ესენი, თორე. ათი ბლოკი დამრჩა მე, წუთი და 20 წამი. ჯერჯერობით რა სახლებიც ვნახე იქ არ სად არ დევს არაფერი. ეს ძალიან ცუდი. არა, არც აქ არ დევს. სად ამალეთ ასეთ ადგილას, რა იიღოთ? დრო დაგვრჩა რა, დაგრჩა 50 წამი. აი თავიდან ანდრია მიდიოდა იქით მხარეს, ამიტომ ამ მხარეს შევამოწმებ. მაგრამ გზაში რაც შეხვდება ყველაფერს დავათვალიერებ, აქ არაფერი არ არის. ამასობა შეგახსენებთ, და გავზადოთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. ამ ვიდეოზე თუ ავალთ 10 ლაიქზე გამოვა სისხლის ხეობის ახალი სერია. აქ ეგრევე ვნახე ვიღაცის ბლოკები. ლამაზ ვიღაცის ბლოკები ვნახე აქ, რა თქმა უნდა მოვტეხავ. კაი ბლომად ვნახე. მე კიდე ჯერ არ დამისრულებია. კაი ბლომად ვნახე. ეგ არის, გავიდა დრო. გავიდა დრო და მოვიდეთ ეხლა მე დასაწყისში ვარ, თქვენც მოდით. და დავიწყოთ, ხო, ვისაც არ დაგიმთავრებიათ, მიყარეთ ბლოკები ზუსტად იქ, სადაც ხართ. კი ბატონო, აგერ ვართ. ეხლა ავიღოთ ახალი ელექსირები, აი ასე. ანდრია, მოდი. და მიყარო ეხლა ეგრევე მე. 1 2 და 3. ძალიან ცუდი. კარგი, მე სადაც დავინახე ბლოკები და ვნახე იქ წავალ. მე სადაც არ ვიყავი, იქ წავალ ჯერ. ეგ ყველაზე ლოგიკურია. ეს 1. იქ კიდე 3 იყო. მე საერთოდ არ მიპოვია არავის ბლოკი. ნუ, ჩემი, ნახე, ჩემი ერთი ბლოკი რო იპოვო, ყველას იპოვე. ასე რომ ის ერთი ბლოკიც არ უნდა ნახო. აქ დააღამდა. აქ დააღამდა და იმედია გათენდება. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, არა გავიწყოთ ვიდეოს დალაიქება და ახეც გამოწერა. თუ ამ ვიდეოზე ჩვენ ავალთ 10 ლაიქზე, სიცოცხლეობის მეოთხე ეპიზოდი გამოვა. აქ კიდევ ნახე ერთი ბლოკი. ორი არ ვიცი, მაგრამ მე ბლომად ვნახე. აქ არაფერი, აქ არაფერი. აქ არაფერი. გამარჯობა გიორგი, შენი ბლოკები ვნახე. შენი ბლოკები ნახე ძალიან ბევრი. ძალიან ბევრი ნახე შენი ბლოკები. და გადავასწარი. აი, ჩემ ბლოკებს თუ იპოვი თქვა, შეგახსენებთ, რომ იპოვი ყველას. რაც რომ ის ერთი ბლოკიც არ უნდა იპოვო. ხო? ასევე შეგახსენებთ, თუ მოგეწონთ ასეთი კონტენტი, მინი გეიმები გარდა ამისა, Bedwars-ი, Skywars-ი, Fireball Challenge-ი და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა. გადავიღებთ მაგ ვიდეოებსაც, აქ კიდე რაღაც ახალი სახლი ვნახე. შევიდეთ რამე თუ აქ დამალული, აქ წინაზე არაფერი არ იყო. რო ვათვალიერებდი და ეხლაც არაფერი არა სამწუხაროდ. კარგი, მოვიდეთ. ნუ ჩემსაც ვერ ნახავ, იმიტომ ძალიან ადგილას დავმალე, ასე რომ. ჩემსაც ვერ ნახავ. ეხლა წავიდეთ, აი აქეთ. გამარჯობა გიორგი, შენი კიდევ ბევრი ბლოკები ვნახე. თან ძალიან ბევრი. მოვტეხოთ. ჩემი აზრით დასაწყისში რო გვაქვს დაიმონდის ის, მან მგონი დაიმონდზე დავდგები მე. თავისუფლად, მაგრამ ნახოთ, ჯერ ნუ ვიჩქარებთ. მოვლენებს ნუ გავასწრებთ. კარგი, აქ შევიდეთ. ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა, 2 წამი, 1 წამი და მორჩა. მორჩა, ნუ მეც მაქვე ვარ, მეც მოვალ. ასე რომ ბიჭო, მეც ცოტა ბლოკი მაქვს, მაგრამ თავარი ის არის, რომ ჩემი ვერ იპოვეთ ვერც ერთმა, ხო? ხო. ხო, სადავმალე ვიდეოები. ჩემ ნახე? მე თედოს საერთოდ ერთიც ვერ ვიპოვე. ანუ ხო, თქვი ერთს თუ იპოვდით, ყველას იპოვდით. ანდრია, შენ ჩემი ნახე? არ გინახია. ხო, ნუ მე ორივეს მაქვს. მე მარტო ანდრიასი ვნახე, თითქმის ნახევარი. აი, დავიწყოთ, მოდი. 1 2 3. რაღაც არ მჯერა იმის ანდრიას. ეს რატომ გრძელებს ის? ეგ არის მეტი აღარ მაქვს. და ცოტათი დაახლოებით, ნუ 5 ბლოკი. აი, ესეთია საბოლოო შედეგი, მოვიგე. აი, იმან ერთი ბლოკი ნახა, ამან შედარებით ბევრი, მეც ძალიან ბევრი. ეხლა განახებთ ჩემი ბლოკები სადავმალე ზეპირად არ მახსოვს მართალია, მაგრამ ერთი ადგილი თუ ვიპოვე, რა თქმა უნდა მარტივად ნახავ. ეხლა კი მიავალ დაიმონდზე. გიორგი ავიდეს აი აქ, შენ მანდ. აი ესეთია საბოლოო შედეგი, მე გავედი პირველზე, მეორეზე გიორგი, მესამეზე ანდრია. თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, შეგახსენებთ 10 ლაიქზე დაიდება სისხლისხეობის მომდენო ეპიზოდი, მათი ამ ადამიანების სახელები და ჰეშტეგი იქნება აღწერაში. გარდა ამისა იქნება Discord-ი, სადაც ხალხის აყვანა არის სხვა სერიალებისთვის. გარდა ამისა იქნება მათი YouTube არხებიც და აბა ჰე, აბა ხო, გადათით მათაც, გადმოწერეთ არხები, აბა ჰე, აბა ხო. ნახვამდის.